რაიმე პოლიტიკური მოტივაცია. როდესაც არც ერთი და არც მეორე მიზანი არ არის მიღწეული, მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად ლოგიკურია და მე ამას არ უყურებ, ეხლა დრამატიზებას ამისთვის არ მოვახდენ, არა საარჩევნო პერიოდში ესეთი ტიპის გაერთიანების შენარჩუნება უბრალოდ აზრს კარგავს. იმიტომ რომ აქტიური საარჩევნო პერიოდი არ არის. სამივე პარტია ამბობს, რომ ისინი ქვეყანაში პოლიტიკაში არიან, ანუ საარჩევნო გზით აპირებენ, ესე ვთქვათ, პროცესებში მონაწილეობას და არც ერთი არ აცხადებს, რომ რაღაც სხვა ტიპის ქმედებებს აპირებს. აქედან გამომდინარე, ამ ალიანსის შენარჩუნება იქნებოდა ზუსტად ამ შემთხვევაში ხელოვნური. ისინი რომ მოსულიყვნენ უმრავლესობით, ან კვალიფიციური უმცირესობა მაინც რომ ქონოდათ საკრებულოში, ამ შემთხვევაში მე მგონი ეს ეგეთი დღეს არ დადგებოდა დღესდღეობით. ეს არის პოლიტიკა და ამაში არაფერი არ არის გასაკვირი. გასაგებია, მაგრამ მთელი ამ ფთის განმავლობაში კეთდებოდა განცხადებები, ალბათ დამეთახმებით თქვენს ხსმენიათ ეს განცხადებები, რომ ალიანსი ამ შემთხვევაში არის ერთადერთი ალტერნატიული ძალა ხელისუფლების, რომელიც უპირისპირდება ხელისუფლებას და მათი მონოლითურობა ქმნის სწორედ ამ ალტერნატივას და არა ის რომ ცალ-ცალკე იბრძოლებენ. ეს საერთოდ არ მეყვარს, ნუ ერთადერთი არ არის ალბათ ეს ის შემთხვევა, როდესაც ჩვენ შეიძლება ამ ტერმინოლოგიით ვისაუბროთ, ხო? ან ვისაუბროთ და ერთადერთი პოლიტიკაში არ არსებობს როგორც ესეთი. ან ვისაუბროთ იმაზე, რომ მით უმეტეს საქართველოში არ არის ის რეალობა, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, ესე ვთქვათ, სრულფასოვან ოპოზიციურ ძალაზე, ერთ ძალაზე, რომელსაც აქვს უნარი დააბალანსოს ხელისუფლება, ხო? არ არის ახლა ეს ძალა, ჩვენ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, ეს იქნება მხოლოდ სიტყვები, პოლიტიკური რეალობა არ გვაძლევს ამაზე საუბრის საშუალებას და უფლებას. რაც შეეხება ეკლექტიკას, იმასაც არ თვლი, რომ ეს გაერთიანება იყო ეკლექტური. ნამდვილად არ იყო ეკლექტური, ვერ დავეთანხმები ამას, იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ სამივე ეს პარტია იყო, ესე ვთქვათ, ერთი და იგივე ფასეულობებზე აღმოცენებული, ხო? პროდასავლური ორიენტაცია, ეს ფასეულობათა სისტემა, დემოკრატია, ადამიანის უფლებები, ანუ გაცხადებული და ჩემის აზრით, ესე რომ ვთქვათ, შიგნით კარგად გატარებული ფასეულობები ამ პარტიებს ჰქონდათ ერთი ეკლექტური იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ ისინი ნოგაიდოს გაუერთიანდებოდნენ. ამ შემთხვევაში ნამდვილად იქნებოდა ეკლექტური, რაზეც იყო ქართულ საზოგადოების გარკვეულ ნაწილში მოთხოვნილება, აი მაშინ იქნებოდა ეკლექტური და ეს ტიტანიკი ძალიან მშვენივრად ჩაიძირებოდა დღევანდელი მდგომარეობით, კიდე უარესი პოლიტიკური ვითარება გვექნებოდა, ვიდრე გვაქვს დღეს. რაცაც გონია რომ პირიქით, მაგრამ მე ეს არ ფიქრობ. გასაგებია, მაგრამ დღესვე ჩვენ მოვისმენთ რესპუბლიკელების განცხადება, სადაც საუბრობენ დავით უსუფაშვილმა გააკეთეს ეს განცხადება, რომ მათი ინიციატივა არ ყოფილა ამ ალიანსის დაშლა, მათ უფრო გრძელვადიანი გეგმები ჰქონდათ. ირაკლი ალასანიას ინიციატივა იყო ამ ალიანსის დაშლა. იყო ირაკლი ალასანიას ინიციატივა და ეხა მე დათო ძალიან პატივცემ თვლი, რომ მეგობრობ ჩვენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკურად სწორი ნაბიჯი გადადგა ირაკლი ალასანია ამ შემთხვევაში. გამომდინარე იქიდან, რომ ეს არა პოლიტიკური ნაბიჯი საკუთარი პარტიის იმიჯისთვის. რა თქმა უნდა, არა, იმიჯზე არ ვლაპარაკობ, ხო? ანუ პრაგმატული, სამომავლოდ სწორი ნაბიჯი და ეს ნაბიჯი არნიშნავს იმას, რომ მომავალ არჩევნებზე ჩვენ ამ სამ პარტიას ისევ ერთად არ ვიხილავთ, ხო? მანამდე პროცესია გარკვეული, გასავლელი, ხა არ არის წინა საარჩევნო ეტაპი. ირაკლი ალასანია არის, ესე რომ ვთქვათ, ახალგაზრდა პოლიტიკოსი. მას არა აქვს ძლიერი პარტია, ანუ მისი მთელი ძალისხმევა დღეს მართლა უნდა წავიდეს იმის, რომ ააშენოს ძლიერი პარტია. ის რომ დარჩენილიყო ამ ალიანსში, მე ვფიქრობ, მას არ მიეცემოდა საშუალება პარტიული მშენებლობის და ის დარჩებოდა ორგანიზაციულ. აი მე გეტყვით, არა. უბრალოდ რა არის ეს, როდესაც თქვენ ხართ რაღაც ალიანსში, სადაც არსებობს რაღაც რეგიონული სტრუქტურები და ამავდროულად და ამავდროულად, უბრალოდ ამის ეფექტური ინსტიტუტები, საკუთარი ინსტიტუტები შექმნის ობიექტურ აუცილებლობას ისე კარგად ვერ ხედავ, როგორც ესე რომ ვთქვათ, მარტო გემზე, ხო? ეს არის ერთი მომენტი და პრინციპში დანარჩენი ორი პოლიტიკური თუ სამი პოლიტიკური ძალა გარკვეულწილად მუხრუჭი იქნებოდა ამ მიმართულებით ალასანიასთვის. გარდა ამისა, მეორე მოტივაცია გახლავთ ის, რომ დღევანდელი პოლიტიკური მოზაიკა არ იძლევა რეალურად ისეთი ოპტიმიზმის საფუძველს, რომ ამ მოზაიკით ქვეყანაში შეიძლება რეალური პოლიტიკური პროცესის ინიცირება. და კიდე ბევრი გადაჯგუფებას მოითხოვს, თვითონ პოლიტიკური სპექტრი ისეთია და სახელმწიფოებრივი ამოცანები მოითხოვს სერიოზულ გადაჯგუფებას. დღეს ალასანია, როგორც ჩემის აზრით და ვეთანხმები ბატონ სოსოს ამაში, პერსპექტიული, ძალიან პერსპექტიული პოლიტიკოსი სამომავლოდ, ხო? ესეთი ტიპის შეზღუდვებს არ უნდა ექვემდებარებოდეს, მას უნდა ქონდეს მანევრის საშუალება. სამწუხაროდ მისი, თუ აი დღეს რო ქილიკობენ შეიძლება მის წარუმატებლობაზე, ხო? მისი წარუმატებლობა არ არის ალასანიას წარუმატებლობა მხოლოდ.
კი ბატონო. ხო, მისი წარუმატებლობა ზე პასუხისგებლები ვართ ყველა ჩვენ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ მას ესე რომ ვთქვა წინასწარ თემა ქართულმა საზოგადოებამ და პოლიტიკურმა სპექტრმა მევიტყოდი მთლიანად, ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ამ ერთ ადამიანზე აეკიდებინა იმაზე მეტი პასუხისმგებლობა, ხო, ვიდრე მას ახალ შემოსულ პოლიტიკაში შეეძლო, ნუ მისთვის პოლიტიკა ეს არ იყო, ხო, ეს არ იყო გამოცდილი პოლიტიკოსი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველა ვინაწილებთ ამ ყველაფერზე პასუხისგებლობას. დღეს მე ვფიქრობ, ის სწორი გზით მიდის და აგზა შედეგი მოყვება თუ რა უნდა შეესწროს. წარუმატებლობაზე, შედეგებზე აუცილებლად ვისაუბრებთ, რა შეცდომები დაიშვა თუ და წინასაარჩევნო პერიოდში. მე მინდა ბატონ სოსოს ვკითხო, თქვენც მიგაჩნიათ, რომ ალასანი ამ შემთხვევაში სწორი პოლიტიკური ნაბიჯი გადადგა? არ მიგაჩნიათ, თუმცა ეს არ არის პრინციპული განსხვავება. მაინც რა არ მიგაჩნიათ? ჩვენ მიდგომებში ეს ეგ ვფიქრობ, რომ გინდ გამარჯვების მიღწე ალიანსა, მაინც დაიშლებოდა ეს. რატომ? მაინც დაიშლებოდა, იმიტომ რომ შიდა წინა მდეგობები ისეთი იყო, რომელთა გენეზისი რა შეუთავსებელთა შეთავსების ცდა იქნებოდა, მაგრამ მაინც დაიშლებოდა ეს. აი რა იყო ძირითადად, თქო როგორ ფიქრობთ, დაზე ვერ თანხდებოდნენ ალიანსში? გარდა მაგისა, საქართველოში არ არის საკმარისი მხოლოდ ის, რომ აი ფასეულებები ერთნაირი პოდასაულური და ეს იყო რა. ეს საქართველოს სამწუხაროდ, ესე იგი სამწუხაროდ, ეს ჩვენთან შეიძლება აი მეორე ხარისხოვანი მომენტიც არ არის ერთობისას, შეიძლება მესამე ხარისხოვანი იყოს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მაგალითი ძალიან ბევრი, რომ პროდასავლური, პრო ევროსტრუქტურებში, პრო ნატოში, პრო ის დღეს დანასისხლად არიან, თუმცა ერთად მოვიდნენ ხელისუფლებაში. ამის ბევრი მაგალითი გვაქვს, ახლა ამაზე ნუ ჩავუღმავდებით ახლა. რაც შეეხება თვითონ ეს ჩემი აზრია, თუმცა მე რასაკვირველია მონოპოლია არ მაქვს ამის სიზუსტეზე. და არც ექსკლუზივი მოკი ის, რომ ჩემი აზრით უკეთესი იქნებოდა, რომ ეს განცალკე დაშლას ვერ ვიტყვით, ესე იგი აი განცალკეება, ესე ვთქვათ, ეს მომხდარიყო არჩევნებამდე მინიმუმ 1-5-6 თვით ადრე, რომ ამ სამივე სუბიექტს, ვთქვათ, ფედერალობაში მყოფს ახლობლები, ესე სამივე სუბიექტს ქონოდა საშუალება აი თვითონ საკუთარი ძალების და რაც გიამთქვა, აი პოლიტიკური მანევრირები, ეს ძალიან ბევრი. ანუ საცალკე წარმოდგენილი ყოფილიყვნენ ამ შემთხვევაში ბატონ სოსო. რასაკვირველია, სამივეს ქონოდა მანევრირების საშუალება. იმიტომ აქ როგორ იყო, როდესაც ვთქვათ, მოვიდა ასანია რა. ახლა აბსოლუტურად სწორია, გია მოვიდა ასე თუ ისე ნეოფიტი დიდ პოლიტიკაში, მაგრამ ძალიან გარკვეული, ძალიან დიდი, ვთქვათ, აი რეიტინგს რო ვეძახით ამიტომ მოლოდინით. ახლა შეიძლება კი ეს საზოგადოების ბრალია, რომ აი ესეთი მოდი, მაგრამ მე ახლა აქ თვითგვემას და მაზოხის ვერ დავიწყები და მე ახლა ნატამანსაც ვერავიკიდებ ჩემ ზურგზე დანაშაულისას, ეს ჩემი დანაშაულის გეათვის დამითმია, მაგა ნატაროს ჩემი დანაშაული თუ მე თანახმოვდით. თუ მე რამე მაშინა გია მშვიდობაში მოგახმარო, ძლიერი ბეჭები გაკმა შენზიდე. მე მაგას არ ვაპირებდი, იმიტომ რომ მე ჩემ ასრს ყოველთვის ვამბობდი და ჩვენი რა არის ახლა რიგითი მოქალაქის არის რა, აი მამლის არ იყოს, მე ვიყივლებ გინდათ ეს გინდა რა. არც მე არც გიას ბერკეტები არ აგვაქვს, რომ ვიმოქმედოთ ზედაემაზე. აქ ამ ჩვენ საზოგადოებას და იგივე თქვა პოლიტიკურ წრეებს. პერსპექტიული რომ არის ალასანია. ამაში ორი აზრი არ არსებობს. ვინაიდან ახლა მე შეიძლება აქ ამ გადაცემის შემდეგ კიდე არაკეთილ მოსურვენი გავიმრავლო, მაგრამ მე ვიტყვი, რომ ესე ჩემი ინდივიდუალური აზრია, რომ აი ეს ოპოზიციას უკვე ახალი სისხლი ჭირდება. ეხლა მე არ ვამბობ, რომ ეს ოპოზიცია უნდა წავიდეს ახალს დაუთმოს ადრე, მაგრამ ახალი სისხლი, ახალი თქვათ აი იგივე აი გენერისის ეს ოპოზიცია ჭირდება. იგივე ოპოზიციულ ლიდერები, აი ალასანიამდე, ალასანიამდე უკანასკნელი 7-8 წლის მანძილზე. გია მე თუ მე ხსენე რომ გამახსენე, აი ვინ შემოვიდა პოლიტიკაში ლიდერის სტატუსში. პრაქტიკულად არავიდა რა. ვინც არის ყველანი ეს ახლები, რესპუბლიკელები, თქვათ ეს ლეიბორისტები, ესენი ეს, აი ეს როგორ არის, იცით, აი სცენაზე აი პოლიტიკური მოთამაშენი არ შეცვლილან, იგივენი არიან. ეს დაახლოებით ისეა, როდესაც აი ახლა თქვენ რომ იგივე სოფლიო ჩემპიონატზე პელეს დროინდელი ბრაზილიის ნაკრები გამოიყონთ ერთი იგივე ხალხი რა, არ გამოვა ესე. იყო საჭირო. არ იყო ალასანიანდი. ეს ძალიან ცუდი იყო საერთოდ. მაგრამ ალასანი ანუ მოვიდა ამ ალიანსში, მიიღო რაღაც გამოცდილება და შემდეგ უკვე გადაწყვიტა რომ წავიდა. არა, ალასანია მოვიდა ამ ალიანსში, ჩემი აზრით. ესე იგი, მას რასაკვირველია, როდესაც ადამიანი მიდის უკვე რაღაც გამზადებული ალიანსის ლიდერად, თანაც თან არ მიყვება ის ტვირთი, რაც ქვია, რასაც ქვია, თქვათ, პოლიტიკური პარტია, თქვათ, ფინანსური რესურსები, სხვა მთელი რიგი შემადგენლებია რა, ის ასე თუ ისე
ახლა ნუ დავიწყებთ ამაზე კამაც არა იგივე აი გეა მახსენა რეგიონალური სტრუქტურები და რაღაცები ახლა აი გადამწყვეტი ხმის უფლებით მე დიდი ეჭვი მაქვს რომ აი ამ მანძილზე ალასანია იგივე